საქართველოში ხომ ყველა მღერის, ტელეშოუებსაც ყველა უყურებს. ხოდა ყველანაირი წინაპირობა გვაქვს იმისათვის, რომ მსოფლიოში ერთ-ერთი ყველაზე წარმატებული სატელევიზიო მუსიკალური შოუ ჩვენთანაც მოვსინჯოთ. იმედის ეთერში The Voice-ის ქართული ანალოგი ახალი ხმა სტარტს სექტემბრიდან აიღებს. ფორმატი იმდენად გენიალურია, ფორმატში დიცულებებს არ ვაპირებ. უცხოელი პარტნიორები ვისაც ფლობენ ფორმატს, ისინი ჩვენ გვეუბნებიან, რომ გაჭირდება პატარა ქვეყანაში ხმების მოძებნა, იმიტომ რომ დიდ ქვეყანაში გაგვიჭირდა არმღერის ხალხი და ასე და ასე. მეხუთე დღეა მიმდინარეობს რეგისტრაცია. 900-ზე მეტი ანკეტაა შევსებული. შეიძლება ამ ვიდეოს ვნახულობთ ყველა მღერის. ყველაფერი რაც ჩვენს ქვეყანაში კეთება, ეს უნდა იყოს ქართულთან ჯანმრთელად შეზავებული. ამაში არაფერი არც ცუდი, არც კარგია, ბოლო ჩვენთან ინდივიდუალურები და ჩვენ ჩვენი გემოვნება გვაქვს. მე ძალიან დიდი განოცდილება მაქვს. მე ვიცი რა უნდა ქართველებს და ჩვენ ქვეყანაში რა შეიძლება ძალიან პოპულარული იყოს. ესები მარტივია რამოდენიმე ადამიანისაგან შემდგარი ჯგუფი, რომლებიც არამც და არამც არ არიან ჟიურის წევრები და არც ცინიზმით გამსჯვალულები, საკუთარი გუნდების შესაქმნელად მონაწილეებს პირველ რიგში ხმის საშუალებით დააკომპლექტებენ. წვრთნელების რანგში The Voice-ში Will.i.am-ი, Christina Aguilera, Tom Jones-ი, Jessie J და სხვა უამრავი მეგა ვარსკვლავი გვევლინება. ქართულ თიმს სტეფანე და მაია დარსმელიძე, ნინო ჩხეიძე, დათო ფორჩხიძე და მერაბ სეფაშვილი წარმოადგენენ. მოკლედ შოუბიზის სკლავები ერთმანეთს წაეკიდებიან. ფიქრობ, რომ როგორი სტრატეგია ავირჩიო და როგორ ჯობია, რომ კარგი იყოს და ასე შემდეგ. ძალიან მომწონს ეს პროექტი და ვფიქრობ, რომ თითოეული მწვრთნელი გავაკეთებთ ჩვენს მაქსიმუმს, რომ ჩვენმა გულისწორმა გაიმარჯვოს. ჯერჯერობით 4 მწვრთნელი მეგობრობთ, ჯერჯერობით და იმედი მაქვს, რომ შოუს ბოლომდე ესე გაგრძელდება. 12 კაციანი ჯგუფი ყავს და იმ 12-დან შენვე გასხრება ვექს. ანუ შენ ცდილობ ამას, როგორც ძალიან დელიკატურად, რომ ამოიჩო საუკეთეს 6-ეული. პროექტს კიდევ უფრო დიდ პოპულარობას სკანდალური გადაწყვეტილება მოუტანს. ახალი ხმის წამყვანი რუსთავი 2-ის პროექტების სახე დუდა სხირტლაძე იქნება. რატომ, როგორ ან რა ეშველება ჯეოსტარს, ამის შესახებ ჯერ არაფერი ვიცით. ახში მოთავაზებაზე უარი არ ვთქვი, მე ძალიან მაინტერესებს, აბსოლუტურად სხვა ფორმატია, ძალიან საინტერესო. ვთვლით, რომ კარგ აღმოჩენებს გავაკეთებ. დუტა ჯეოსტარშიც იქნება და The Voice-შიც იქნება. რა თქმა უნდა, არ მინდა რომ ეხლა გამიხილოთ, იმიტომ რომ მოდი ჯერ Voice-ები ვიყალაბოთ და ჯეოსტარზე მე რომ მოხომ, მე დაგელაპარაკებ. ხადების მიღება უკვე დაწყებულია. სურველებს რეგისტრაციის გავლა პროექტის საიტზე. 3W Voice-ში 20 ივლისამდე შეუძლიათ. ახალი ხმა ქართულ სატელევიზიო სივრცეში სექტემბრის ბოლოსკენ გამოჩნდება. ჩვენ კი იმედს დავიტოვებთ, რომ წინ საინტერესო, განსხვავებული და დაუვიწყარი შოუ გველოდება.